და დღის სხვა თემები. დავით საყვარელიძე პოლიტიკაში წასვლას ადასტურებს პროკურორის უკვე ყოფილი პირველი მოადგილე ამბობს, რომ პროკურატურაში საკუთარი მისია ამოწურა და ახლა საკუთარი ძალები პოლიტიკაში უნდა მოსინჯოს. თუმცა არაკონკრეტებს იყრის თუ არა ნაციონალური მოძრაობის რიგებიდან კენჭს მაჟორიტარ დეპუტატად. ამ ეტაპზე ვიცი მხოლოდ ის, რომ პროკურატურიდან პოლიტიკაში მივდივარ, აცხადებს საყვარელიძე. შეგახსენებთ, რომ პროკურორის პირველი მოადგილის პოსტი ვაკანტური დღეიდან გახდა. პროკურატურის მიერ გავრცელებული განცხადებით დავით საყვარელიძემ თანამდებობა პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა. გავრცელებული ცნობით ის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობასა და მაჟორიტარ დეპუტატად კენჭის ყრას გეგმავს. და რასაცხადებენ პარლამენტში საყვარელიძის გადაწყვეტილების შესახებ მართველი გუნდის წევრებს სოტახნის წინ ნოდარ ჩაჩუა ესაუბრა, რომელიც ახლა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ნოდარ, გისმენთ. დიახთამთა, ამ წუთებში უმრავლესობის მხრიდან კომენტარები დავით საყვარელიძის თანამდებობის დაწოვებასთან დაკავშირებით არ გაკეთებულა. ისინი კომიტეტის თავმჯდომარეები დავით ბაგრაძესთან არიან შეკრებილები და სავარაუდოდ მსჯელობა არის სწორედ ნაციონალური მოძრაობის სიასთან დაკავშირებით. დღეს პოლიტიკურ კულუარებში ასევე ცნობილი გახდა ისიც, რომ არ არის გამორიცხული კიდევ რამდენიმე საჯარო პირი ვიხილოთ, ასე ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის სიაში საუბარია. და დღეს პოლიტიკურ პარლამენტის კულუარებში საუბრობდნენ იმაზე, რომ შესაძლოა ნაციონალურმა მოძრაობამ სიაში შეიყვანოს ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გიორგი კარბელაშვილი, ასევე ნაციონალური მოძრაობის სიაში შესაძლოა ვიხილოთ ამჟამად თბილისის მერის მოადგილე და ყოფილი ჯანდაცვის მინისტრი ანდრია ურუშაძე, და ასევე საუბრობენ იმაზეც, რომ ნაციონალური მოძრაობის სიის ერთ-ერთი წევრი ასევე იქნება იუსტიციის მინისტრის მოადგილე გიორგი ვაშაძეც. ეს არის ანუ ის ინფორმაცია, რომელიც ამ წუთებში პოლიტიკურ კულუარებში გავარკვიეთ ჩვენ, ხოლო რაც შეეხება უკვე თავად უმრავლესობის კომენტარები, მას შემდეგ გახდება ცნობილი, რაც დავით ბაგრაძესთან ხედრა დასრულდება. დღესვე პარლამენტში ბიუროს ხდომაც გამართება და დეპუტატები განიხილავენ ბიუროს ხდომაზე გაიტანენ, ასე ვთქვათ, განსახილველად საკითხს ლაზიკას განსაკუთრებულ სტატუსთან დაკავშირებით. ერთთვიანი ასე ვთქვათ საერთო სახალხო განხილვა დასრულებულია და უკვე ლაზიკას განსაკუთრებულ სტატუსთან დაკავშირებით განხილვა საპარლამენტო რეჟიმში გადმოვა, ჯერ კომიტეტების განიხილავენ, ხოლო შემდეგ უკვე სასესიო მოსმენებზე გავა ეს განხილვა. მე შეგახსენებთ, რომ ეს არის საკონსტიტუციო ცვლილება და ლაზიკას განსაკუთრებული სტატუსი მიენიჭება. უფრო დეტალური ინფორმაციები და უკვე კომენტარები შემდეგ საინფორმაციო გამოშვებაში შემეძლება, რომ მოგაწოდოთ. ამ წუთებში, როგორც უკვე გითხარით, ბიუროს ხდომა იმართება და ასევე პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრა უმრავლესობის წარმომადგენლებთან. მადლობა ნოდარ, ველით ჩვენგან ახალი ინფორმაციას. ეს იყო პირდაპირი ჩართვა პარლამენტიდან და ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა.